ირანმა მუქარები შეასრულა და სპარსეთის ყურეში მეზობელ ქვეყნების ენერგოობიექტებზე მასიურად მიიტანა იერიში. ევროპაში გაზის ფასები 30%-ით გაიზარდა. ეს მოხდა მას შემდეგ, რაც ისრაელმა მასიური თავდასხმა განახორციელა, როგორც ტრეიმ თქვა. მსოფლიოს უდიდესი გაზის საბადო კატარის სანაპიროზეა. გაზი კი კატარსა და ირანს შორის იყოფა. პრეზიდენტმა ტრამპმა ამაზე Truth Social-ზე უპასუხა. შეერთებულმა შტატებმა აბსოლუტურად არაფერი იცოდა ამ თავდასხმის შესახებ და კატარი არ იყო ჩართული არანაირად. არც კი ჰქონდა წარმოდგენა, რომ ეს მოხდებოდა. ისრაელის მხრიდან აღარ იქნება თავდასხმები საუთფარსის საბადოზე, თუ ირანი უგუნურად არ გადაწყვეტს უდანაშაულო ქვეყანაზე თავდასხმას. ამ შემთხვევაში კატარი გაზის საბადო საუთფარს სპარსეთის ყურეში კატართან იყოფა. როგორც აღნიშნეთ, ის ირანის გაზის უმეტესობას აწვდის და მნიშვნელოვანია ექსპორტისთვის. კატარის გაზის ძირითადი ნაწილი აზიაში, ძირითადად ჩინეთში იგზავნება. აშშ თხევადი ბუნებრივი გაზის უმსხვილესი ექსპორტიორია მსოფლიოში. მკვეთრი ზრდა დაფიქსირდა, რადგან 2016 წელს აშშ-ის ექსპორტი თითქმის ნულოვანი იყო. ნავთობის ფასები გაიზარდა თავდასხმების გამო. ირანმა შეუტია ნავთობისა და გაზის საბადოებზე არაბთა გაერთიანებულ საამიროებში, ქუვეითში და საუდის არაბეთში. ირანმა ბალისტიკური რაკეტები გაუშვა ერ-რიადზე, მაშინ როცა სპარსეთის ყურის დიპლომატები და თურქეთის, ლიბანის, იორდანიისა და აზერბაიჯანის მინისტრები შეკრებილნი იყვნენ. ემირატების მთავარმა დიპლომატმა მკაცრად განაცხადა, რომ ტერორისტული თავდასხმა ინფრასტრუქტურასა და ნავთობის ობიექტებზე საფრთხეს უქმნის რეგიონის უსაფრთხოებასა და სტაბილურობას, მის მოსახლეობას და გლობალურ ენერგეტიკულ უსაფრთხოებას. მიუხედავად იმისა, რომ ირანის დრონებისა და რაკეტების თავდასხმები კონფლიქტის დაწყებიდან შემცირდა, ბოლო დღეებში ირანის თავდასხმები გაიზარდა, დღეს კი არაბთა გაერთიანებული საამიროების საჰაერო თავდაცვა აქტიური იყო. დიახ, აქვთ, მადლობა ლუკას, გუშინ ნახე ჩვენება. დიახ, ნახე ხარისის გადაცემა და სხვადასხვა ჩვენებები. ეს საინტერესო იყო, რადგან გაბი ტუსი გაბარდი დაზვერვის უფროსი. მადლობა. ლოურენსსა და დაზვერვის კიდევ რამდენიმე თანამშრომელს, რომლებიც ტრამპთან მუშაობენ, სენატორები კითხავდნენ. ისინი დაინტერესდნენ, რას იცოდა პრეზიდენტი ომზე და რა სიხშირით იღებდა ინფორმაციას. თქვეს, რომ მას ხშირად აწვდიან ინფორმაციას, დაახლოებით კვირაში 10 ჯერ. ის იღებს ინფორმაციას ჯონ რატკლიფისგან, CIA-ის დირექტორისგან, მაგრამ მუდმივად იღებს ინფორმაციას მსოფლიოს სადაზვერვო თანამეგობრობაში მიმდინარე მოვლენებზე. ტუსი გაბარდმა ირანში მიმდინარე მოვლენებზე და აფეთქებულ ბირთვულ ობიექტებზე გააკეთა კომენტარი. ბოლო შემთხვევა იყო 2025 წლის ივნისში. მოვსმით ამას. დაზვერვა აცხადებს, რომ ირანის რეჟიმი უცვლელია, თუმცა მნიშვნელოვნად დასუსტა. მის ხელმძღვანელობასა და სამხედრო შესაძლებლობებზე თავდასხმების გამო. კონვენციური სამხედრო ძალის შესაძლებლობები დიდწილად განადგურებულია. არჩევანი ძალიან ცოტაა. ირანის სტრატეგიული პოზიცია მნიშვნელოვნად დაეცა, თუნდაც რეჟიმი უცვლელი დარჩეს. სადაზვერვო თანამეგობრობა ფიქრობს, რომ ირანის ეკონომიკის გაუარესების გამო შიდა დაძაბულობა გაიზრდება. ირანი და მისი მოკავშირეები კვლავ ესხმიან აშშ-ისა და მისი პარტნიორების ინტერესებს ახლო აღმოსავლეთში. სადაზვერვო სამსახურის შეფასებით, მტრული რეჟიმის გადარჩენის შემთხვევაში ის წლების განმავლობაში ეცდება სამხედრო ძალების, რაკეტებისა და დრონების აღდგენას. მინდა ვთქვა, ეს ფაქტობრივად აქ ნათქვამი ფაქტია, ხომ გესმით? როგორც შეერთებულმა შტატებმა, ისე ისრაელმა შეძლეს ყველა მათი მიზნის, ყველა მათ ლიდერზე დარტყმა. რეჟიმს ჰქონდა სარეზერვო გეგმა. სხვა ადამიანები, რომლებიც რეჟიმის ნაწილია, დამოუკიდებლად მოქმედებენ და თავიანთ საქმეს აკეთებენ. ბრაიან, მანამდე ვაკომენტარებდი და არ მომეწონა. დემოკრატებმა ბევრ დროს უთმობენ სიტყვა გარდაუვალს. არ მგონია ეს პრეზიდენტისგან მოდიოდეს. შეიძლება თავიდან ასე იყო, მაგრამ აუცილებელი არ არის. ქვეყნის გამოცხადებული მიზანია გაანადგუროს შეერთებული შტატები და გაანადგუროს ისრაელი და ისინი ამაზე მოქმედებენ. მუქარები გრძელდება 47 წელია, ხოლო ბირთვული იარაღის ძიებამ ბოლო 12 წელში მდგომარეობა გაამწვავა. მთავრობა უცვლელია, თუმცა ლიდერობის მესამედი დაკარგა. შეიძლება ასეთი მთავრობა უცვლელად ჩაითვალოს. ძირითადი გუნდის გარეშე წარმოიდგინე, რომ ყველა მდივანი დაგვეკარგა, ყავს მოადგილეები და დამხმარეები, მაგრამ არსებობს მიზეზი, რატომაც ისინი დაქვემდებარებულები არიან. ისინი ძალიან კარგები არ იყვნენ, ეს გამოცდილი ადამიანები გარდაცვლილები არიან. იქ ქალები იმიტომ არ არიან, რომ მათ არ აქვთ უფლებები.
ზოგად ტერმინებს არ ვიყენებ, თუმცა ეს ქვეყნის მემარცხენეებს არაც უხებთ, მაგრამ თემას არ გადაუხვევ. ისინი სამიზნეში ამოიღეს და დანარჩენები ან წავიდნენ, ან შავსიაში შეიყვანეს. ისინი თანდათანობით დაიღუპებიან. ისრაელელებს წყაროები ხალთ ადგილზე, მიწის ქვეშ ყოფნა არ სჭირდებათ. ბევრს ძულს მთავრობა და ყველას აბეზღებს. იცოდი, რომ ისინი ყველა პოლიტიკოსს ემუქრებიან. შავსიაში ხარ, თუ ხმას ამოიღებ და არ დაიხევ, მოკვდები. იკავი ფრთხილად ამ შაბათ-კვირას, სპარსული ახალი წლის დღესასწაულზე, როცა ხალხი ქუჩა-შუჩაშია. ეს შეიძლება გაიზარდოს თუ არ შეაჩერებენ, რადგან აკრძალვის მიუხედავად ისინი მაინც ჩდებიან როგორც Fire Festival-ზე, თუ ჩახშობა არ იქნება. ეს აჩვენებს, რომ ამერიკელებმა და ისრაელელებმა შეძლეს მათი დასუსტება. ნეტავ ისინი წავლენ წინ, წავლენ თეირანისკენ, შემდეგ კი დაკარგავენ 30-დან 40,000-მდე უდანაშაულო სამოქალაქო პირს. მესმის, რატომაც აყოვნებენ ადამიანები გასვლას, მაგრამ ვფიქრობ, რომ ჩვენ ვიწყებთ მათი რეჟიმისა და ინფრასტრუქტურის მნიშვნელოვნად დესტაბილიზაციას. სტუმარმა თქვა, რომ ცეცხლის ფესტივალზე ირანში ხალხი სახლიდან გამოვიდა. რეჟიმის წარმომადგენლები დრონების დანახვაზე და სროლისა თუ აფეთქებების ხმაზე სირბილს და დამალვას დაიწყეს. ბუშინ მაღალმა თანამდებობის პირებმა წარადგინეს წლიური სადაზვერო ანგარიში აშშ საფრთხეების შესახებ, სადაც მთავარ მოწინააღმდეგეებად ჩინეთი, რუსეთი, ჩრდილოეთ კორეა და ირანი დასახელდა. ულსი გაბარდმა 2026 წლის ამერიკული დაზვერვის საფრთხეების წლიური შეფასება გამოაკვაკნა. 34 გვერდიანი დოკუმენტის მიხედვით ამერიკაში ყველაზე სავარაუდო ტერორისტული საფრთხე ექსტრემისტული იდეოლოგიებით შთაგონებული მარტოხელა მგლების თავდასხმებია. ციტატაში აღნიშნულია, რომ აშშ-ში ტერორისტული თავდასხმის ალბათური სცენარი მარტოხელა პირებს ეხება. ეს პირები შთაგონებულნი არიან უცხოური იდეოლოგიებით, რომლებიც მსოფლიო მოვლენებს, მაგალითად ღაზას კონფლიქტს იყენებენ. რადიკალიზაციის დასახალისებლად ისეთი ჯგუფები, როგორიცაა ალ-ქაიდა და ისლამური სახელმწიფო, ავრცელებენ მედიას, რომელიც წაახალისებს თავდასხმებს და თავიანთ მხარდამჭერებს ტაქტიკურ ინსტრუქციებს თავაზობს. შეძლებოდა 2002 წელს დაწერა, ასე რომ ეს არის მიმდინარეობს და გრძელდება, რაც გჭირდება არის 200 და პიტ ჰექსეთი ომის მდივანი ითქვის ამას. დღეს ჩვენ გჭირდება 200 მილიარდი ომის ბიუჯეტის დამატებაში. მალევე ამას მოითხოვენ, არ ვიცი, დემოკრატები ისევ შეამცირებენ ომის დაფინანსებას. ეს მხოლოდ ომის დაფინანსების შემცირებას არ ეხება. მათ მიიღეს ანგარიში ეროვნული ტერიტორიის საფრთხეზე, სადაც DHS-ის ანალიტიკოსების 80% კვლავ ხელფასის გარეშეა. მარკ რუტე ისევ გამოირჩევა. ნატო დარჩება, ჩვენ დავეხმარებით. ესტონეთი გამოჩნდა, ფინეთიც აქტიურდება და დახმარებას გვპირდება. მათ აქვთ საზღვაო ძალები, არ ვიცი რა აქვს ესტონეთს, მაგრამ უკრაინა ყველაზე მეტად გამოირჩა. მან ანგარიში აღნიშნა, რომ ისლამური სახელმწიფო და ალ-ქაიდა კვლავ აშშ-ზე თავდასხმას ცდილობენ. მათ გეგმის და მოქმედების უნარი მნიშვნელოვნად შემცირდათ, თუმცა აფრიკაში ძალას იკრებენ და ადგილობრივ კონფლიქტებში მონაწილეობენ. დიახ, ანუ აფრიკის სარდლობა სინამდვილეში გერმანიაშია და ისინი პრაქტიკულად აკონტროლებენ ამ საფრთხეს. რუსეთისა და ვაგნერის შეტევები პოზიციების გასამყარებლად უმეტესად წარუმატებელი იყო.